გარემოს დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ხაშურის მუნიციპალიტეტისა და არასამთავრობო ორგანიზაცია ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის ქალთა ცენტრის ინიციატივით სოფელ ტაშისკარში ყოფილ სკოლა-ინტერნატის ტერიტორია დასუფთავდა. ეს არის გარემოს დაცვის საერთაშორისო დღე. ჩვენ მუნიციპალიტეტის თანამშრომლები ამოვედით ტაშისკარში და ვასუფთავებთ. გვინდა ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ დღესთან დაკავშირებით. ვასუფთავებთ ტაშისკრის უპატრონო ბავშვთა მიმდებარე ტერიტორიას. დღეს არის სოფლიოს საერთაშორისო დაცვის დღე. სიმბოლურად ავირჩიეთ ტაშისკრის ეს ტერიტორია ორი დიდი მიზეზის გამო. ერთი რომ ეს შენობა ეკუთვნოდა ბავშვთა სახლს. უამრავი ბავშვი, რომელიც განიცდიდნენ მარტოობას ამ სახლში იზრდებოდა. მეორე ყველაზე დიდი მიზეზი ეს ტერიტორია, რაზეც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, არის ისტორიული. დასუფთავებით სამუშაოებში NGO-სთან და ხელისუფლებასთან ერთად ადგილობრივი მოსახლეობაც მონაწილეობდა. მათი თქმით, აღნიშნული ტერიტორია დღევანდელ დღესთან დაკავშირებით აქამდე არასოდეს დასუფთავებულა. დღეს არის გარემოს დაცვის დღე და ამ დღესთან დაკავშირებით გაიმართა აქცია. ეს არის ისტორიული ადგილი. ტაშისკარის ბრძოლა ამ ტერიტორიაზე მოხდა. ამ ადგილზე ეს არის ისტორიული წაბლის ხე, სხვათა შორის წითელ წიგნშია შეტანილი ეს წაბლის ხე და გვინდა რომ დღევანდელი დღე ამით აღვნიშნოთ. დავასუფთავოთ ეს ტერიტორია. მონაწილეობას იღებს ამ აქციაში ხაშურის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები, არასამთავრობო ორგანიზაციები და ადგილობრივი მოსახლეობა. ადგილობრივი მოსახლეობაც მონაწილეობს ნამდვილად ამ გარემოს დაცვის იმაზე. დღესთან დაკავშირებით. და რას ასუფთავებთ? ვასუფთავებთ სკოლა-ინტერნატს, ყოფილი სკოლა-ინტერნატს ვასუფთავებთ. ძალიან ის მოხარულები ვართ, რომ ჩვენი სოფელი ლამაზდება და უფრო უკეთესი კურორტი იქნება ჩვენი სოფელი. აქამდე თუ ყოფილა მსგავსი ტიპის აქცია, რომ დაესუფთავოთ? არ ყოფილა აქამდე ასეთი აქცია ჩვენ სოფელში და პირველად არის ეს აქცია ჩვენ სოფელში. სოფელ ტაშისკარში დასუფთავებითი სამუშაოების ჩატარება მიზნად ისახავს ტურიზმის განვითარებას ხაშურის რაიონში.